გამარჯობათ მეგობრებო. დღეს მინდა ერთი სიმართლე გითხრათ. სიმართლე და ეს ინფორმაცია შეეხება კომპანია LiveGood-ს. დღეს ძალიან ბევრ ადამიანს გონია, რომ კომპანია LiveGood არის ჩვეულებრივი კომპანია. არა, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, კომპანია LiveGood-ი ეს არის სხვა მოძრაობა, ეს გახლავთ სხვა ფენომენი და სრულიად განსხვავებული ყველასგან და ყველაფრისგან. რატომ? იმიტომ რომ კომპანიის შემქმნელებმა გადაწყვიტეს, რომ თავიანთ პლატფორმაზე შემოეტანათ ბიოდანამატები და ამით თითოეული ადამიანი გამოეჯანმრთელებინა. და სწორედ დადგა ეს მომენტიც, დღეს 3 წელი უსრულდება კომპანია LiveGood-ს და ყავს უამრავი გამოჯანმრთელებული ადამიანი და ჩვენ დავწერთ ისტორიას გამოჯანმრთელებული ადამიანებისას. ძალიან ბევრი შედეგები გვაქვს. ეს არის მეოთხე სტადია სიმსივნე, ეს არის პირველი ტიპის დიაბეტი, განიკურნა და ასე შემდეგ. უამრავი დაავადებები დაამარცხა ამ კომპანიის პროდუქციამ. ყველაზე მნიშვნელოვანი, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ის არის, რომ ამ კომპანიაში მოღვაწეობენ და ჩვენს პლატფორმაზე შემოიყვანეს ორი არაჩვეულებრივი ადამიანი, მოსიყვარულე, კრეატიული მედიცინის მეცნიერებათა დოქტორები, ცოლ-ქმარი გუტკინები, რომლის წყალობითაც შეიქმნა ეს პროდუქცია, შექმნეს მათ ეს პროდუქცია და არ შეუქმნიათ ეხლა. მათ ჰქონდათ ეს პროდუქცია, მაგრამ ეს პროდუქცია იყო მხოლოდ და მხოლოდ მაღალი ეშელონებისთვის და შეძლებული ადამიანებისთვის და ჩვენისთანა საშუალო ადამიანებისთვის ეს იყო მიუწვდომელი. და ამიტომ ჩვენი კომპანიის შემქმნელებმა ბენ გლინსკიმ და ნოდერ ხაზანმა ამაზეც იზრუნეს. ეს ორი არაჩვეულებრივი ცოლ-ქმარი შემოვიდნენ ჩვენ პლატფორმაზე თავიანთი პროდუქტით და ამ პროდუქტმა დადო უამრავი შედეგი და უამრავი ბედნიერი, გახარებული და მადლიერი ადამიანების ზღვა უკვე როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიოში. 3 მილიონს ითვლის უკვე. ამ 13 დეკემბერს გახდება 3 წლის კომპანია LiveGood-ი და 3 მილიონი კლუბის წევრი ყავს უკვე, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არასდროს არავის არ გაუკეთებია და ასე არ უზრუნია ადამიანებზე, ეს არის, ჩემო ძვირფასებო, რომ ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს თითოეულმა ჩვენგანმა პარტნიორი ბრძანდებით, თუ არა პარტნიორი, წერილი გაგზავნოთ მეილის სახით ქალბატონ ლიზა გუტკინთან და იქედან მოგივათ დანიშნულება, თუ რომელი პროდუქტი უნდა მოიხმაროთ. ეს ყველაფერი ხდება უანგაროდ, უსასყიდლოდ, უფასოდ. გაგზავნით წერილის სახით თქვენს ჩივილებს, თქვენს დიაგნოზს და მოგივათ რამოდენიმე საათში, ერთ დღეში ან მეორე დღეში პასუხი, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, და მოგივათ დანიშნულება. აი ასეთ უნიკალურ კომპანიასთან გვაქვს ჩვენ შეხება და ამიტომ არის სრულიად განსხვავებული. გარდა ამისა, კომპანია LiveGood-ში ბიოდანამატების გარდა აუცილებლად განთავსდება ძალიან ბევრი რამ ჩვენს პლატფორმაზე. ეს გახდება მარკეტპლეისი, სადაც განთავსდება ყველაფერი. ბრენდული ტანსაცმელი, ბრენდული ფეხსაცმელი, ტურიზმი, იურიდიული მომსახურება და ასე შემდეგ. რაც კი სჭირდება დღეს ცოცხალ ადამიანს, ყველაფერი იქნება და ეს გახდება მარკეტპლეისი. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, გარდა ამისა, კიდევ ჩვენს კომპანიას შემოუერთდა სოციალური პლატფორმა TikTok-ი და გახდა ოფიციალური პარტნიორი კომპანია LiveGood-ის. ეს მხოლოდ დასაწყისია, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ჩვენ ძალიან ბევრ რამეს ველოდებით კომპანია LiveGood-ისგან და ძალიან ბევრი სიურპრიზები გველოდება. ამიტომ ჩემო ძვირფასო ახალგაზრდობაო, სტუდენტებო, შვილებო, შვილიშვილებო, თუ ვინმე დღეს ხართ უმუშევარი,. არ გაქვთ თქვენი საკუთარი ბიზნესი, არ გაქვთ სამსახური, არ გაქვთ შემოსავალი, სწორედ თქვენთვისაა ეს საუკეთესო ბიზნესი, კომპანია ლივ გუდში, სადაც დაიწყებთ მინიმალური ინვესტიციით 50 დოლარით თქვენ საკუთარ ბიზნესს და თქვენ აუცილებლად გახდებით წარმატებული. თქვენ გექნებათ თქვენი საკუთარი ბიზნესი და საკუთარი შემოსავალი. ამიტომ კარგად გაითავისეთ კომპანია ლივგუდი, რას გთავაზობთ? აუცილებლად გადახედეთ, გამოიკვლიეთ, დაინტერესდით, ეს გახლავთ ონლაინ სამსახური და თქვენ ხელს არ შეგიშლით არც სწავლაში, თუნდაც პარალელურად იმუშაოთ სხვა სამსახურში, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ახალგაზრდებო. თქვენთვის არის ეს კომპანია შექმნილი, რომ თქვენ ჰქონდეთ მომავალი წარმატებული და ჰქონდეთ საკუთარი ბიზნესი. ეს ყველაფერი აქ ხდება, შერწყმულია ერთმანეთში ჯანმრთელობა და ბიზნესი. ამიტომ გადახედეთ, ჩემო ძვირფასო ახალგაზრდებო, ამ კომპანიას და აუცილებლად იქნებით თქვენ ბედნიერი და წარმატებული, იმიტომ რომ კომპანია გაძლევთ ყველაფრის საშუალებას, მოგცემთ ამის საშუალებას, რომ თქვენ იყოთ ბედნიერები, ლაღი და ლაღი ცხოვრება გქონდეთ და ბედნიერი ცხოვრება. გისურვებთ წარმატებას, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, და გისურვებთ ჯანმრთელობას. შემდეგი თქვენ იქნებით, იმიტომ რომ ეს კომპანია შენ გელოდება. გელოდებით.